ახლა კი დავით ზურაბიშვილს მინდა მივესალმო, რესპუბლიკელი საკრებულოს წევრი, მაესტროს ფაქტორის სტუმარია. ბატონო დავით, რამდენიმე მიმართულებით მოვისმენე პრეტენზიებს დღეს მედიის მიმართ. რატომ აშუქებთ საერთოდ ამ კვლევას? რატომ აშუქებთ მხოლოდ ნეგატიურ ამბებს და მიიჩნევა, რომ მედია არის ხელშემწყობი ამ ნეგატიური განწყობების, იმიტომ რომ როცა კარგი რამე ხდება, იმაზე არ ულაპარაკობ და აქ მიმახსენდება ერთი გამონათქმავი, რომ ცუდი ამბავი არის კარგი ამბავი მედიისთვის და ეს არის მედიის მუშაობის პრინციპი. ნუ შეიძლება ბევრისთვის ეს მიუღებელია, მაგრამ სამწუხაროდ ასეა. ვაშუქებთ პრობლემას. ეს არის აქ თავი. თქვენ როგორი ამით ზოგადი კითხვით მინდა დავიწყოთ, როგორი დამოკიდებულება გაქვთ კვლევების, მათი გაშუქების, მედიის როლის მიმართ და საზოგადოების განწყობა კვლევებთან დაკავშირებით? მე თვითონ ასე ვთქვა და რომ ვეძებით შორს, მე როდესაც სანამ პოლიტიკაში მოვიდოდი და მანამდე არასამთავრობო სექტორში, რაღაც ჟურნალისტურ საქმიანობაშიც გაზეთში მუშაობდი, პარლამენტის საპარლამენტო კორესპონდენტი ვიყავი გაზეთისას, რომ რაღაც გამოცდილება მაშინ დაგროვილი მაქვს. მე პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ საერთოდ აი ის მედია, რომელიც ორიენტირებულია რაღაც კარგი ამბების გაშუქებას, ეხლა არ ვიცი, არ მიწყენენ იმედია არავინ, მაგრამ ეს არის მხოლოდ ტოტალიტარულ და უტოტალიტარულ რეჟიმებში, არ არსებობს სხვანაირად. როდესაც მედია აქებს ხელისუფლებას, ეს არის უტყუარი ნიშანი, რომ იმ ქვეყანაში არის ავტორიტარული რეჟიმი. როდესაც დემოკრატია ქვეყანაში, ან თუნდაც დემოკრატიისკენ მიმართულებით მიდის ქვეყანა, შეუძლებელია იყოს, კი, მიდის პოზიტიური გაშუქებებით ასეთი, მაგრამ შეუძლებელია წამყვანი თემები იყოს პოზიტიური. ეს გამორიცხულია საერთოდ. მე ძალიან ადამიანური ბუნებიდან გამოდის, არა მარტო მედიის ბუნები და რაც წარმოიდგინეთ, აი ცხოვრობ სადღაც და თქვენთან არ არის დაგებული გზა. ახლა რამდენი ვინმე გაივლის იმ ცუდაგებული გზაზე, ყველა აგინებს მთავრობას, ცხადია ახლა ამ დროს. ნუ მოვიდა მთავრობა და ააგო გზა მაგალითად. არა, ერთხელ ეტყვიან იმ მთავრობას მადლობას, ორჯერ ეტყვიან, ხარ შეიძლება სულ მადლობა უხადო. გადაერთვებიან მე სხვა პრობლემაზე. ასეთი ადამიანის ბუნება საერთოდ უფრო პრობლემები აინტერესებს და პრობლემების გადაჭრას უფრო ეძებს, რაც კარგად მიდის. თუ რაღაც კარგი მოხდა, ცხადია, იმეზეც უნდა ითქვას და არ უნდა მიჩუმატეს, მაგრამ ასე რომ ეგ ნორმალური ხა მედიის მიმართ საყვედურები ყოველთვის არის არასწორი, ჩემი აზრით. ჯობია ყოველთვის აი ეს პესიმისტური სურათი, ტრაგიკული სურათი ეკონომიკური, რომელიც დახატა MDN. ეს არის განწყობა თუ ეს არის რეალობა? დღეს აი დავასრულებ ერთმა სოციოლოგმა ისიც კითხვა, რომ ამ ხელისუფლების შეცდომა იყოს, რომ მან გაუშვა ხელი და მედია ბერკეტები, იმიტომ რომ დღეს ვერ ახერხებს, რომ საზოგადოებას აუხსნა. უცნაურია, მაგრამ ასე იყო. აი იმის გამო, რომ ხელისუფლების არ ყავს თავისი და უშვეთ მედია საშუალებები არ აქვს. აი ამიტომ არის ესეთი განწყობები ცენტრალიზ რა ის კომუნიკაციის პრობლემა ხელისუფლებას ნამდვილად აქვს. ეს ორი აზრი ამაზე არის, თუმცა ეს არ არის გადამწყვეტი. ის კომუნიკაციის ის მეთოდები, რაც იყო და უშო სააკაშვილის დროს, ეს იყო სწორედაც, რომ მედია საშუალებას ფლობდა და მე მახსოვს ძალიან კარგად, როდესაც სამ ტელევიზია ერთ და იგივე სიუჟეტი ზუსტად ერთნაირად იწყებდა რაღაც გადაცემას და მიდიოდა მუდმივად, როგორი აღშენებლობა ქვეყანაში ამის აი მუდმივი პროპაგანდა. ავტორიტარულ რეჟიმში სხვანაირი პროპაგანდა არსებობს, როდესაც ავტორიტარული რეჟიმი არ არის. აი მაშინ საჭიროა სხვანაირი კომუნიკაცია, ის უნარი მარტივად თქვა, რომ მაინც არ აღმოაჩნდათ ამის უნარი. ეს სხვა პრობლემაა, ჩვენც ბოლო დრომდე ასე ვთქვათ ამ ხელისუფლებაში ვიყავით და რესპუბლიკელები და ალბათ ასე თუ ისე ეს პასუხისგებლობა ჩვენს გვაქვს, მაგრამ ყოველთვის ვამბობდი ამას, შეგიძლიათ ჩემი წინა გამოსვლებიც ნახოს, რომ ეს პრობლემა არსებობს, ანუ როგორ იმუშაოს ისე და როგორ წარმოაჩინოს თავის გაკეთებული ისე, რომ არ მიმართოს იმ ავტორიტარულ მეთოდს, არ იცოდეს, რომ მოდი კიდე თუ ახლა ეს სიუჟეტი გაუშვი, არა ახლა ეს გაუშვი, ამის მერე ასე, ანუ ეს მედიაზე კონტროლი თან არ განახორციელოს და თან რაღაცეად უზრუნველყოს, თან აუხსნას რა საკეთებს. ეს ჯერედი კაცლები რთულია რა თქმა უნდა, ვიდრე ის პედაპირა კონტროლებდი და პედაპირა ჩვენის კონტროლს დედაქალაქის მერი იძლეოდა სიუჟეტების რაღაცა შეკვეთებს. ეს გაცილებით ადვილია, მაგრამ სამწუხაროდ ეს მაინც და მაინც ვერ მოხერხდა ამის შესწავლა, დიდი სურვილიც არ ჩანდა. უფრო ჩანდა რაღაცნაირად აი თანყოფილიყო ძველი მეთოდები, თანყოფილიყო ახალი რეალობა და სასურვილს არ გამოდის. თუმცა ის განცდა ხალხში რომ არის, რომ და მე ფიქრობ, ხა პირადად ჩემი აზრი არის სუბიექტური, რომ უფრო ნეგატიურია განცდა ვიდრე რეალობა. რეალობაც არ არის პოზიტიური და არ არის სიტუაცია მარტივი, ნამდვილად არის პრობლემები და სერიოზული პრობლემებია ძალიან. ამაზე ორი აზრი არ მაქვს, თუმცა განცდა არის გაცილებით უფრო უარესის. ეს უფრო მეტად ასევე ხელისუფლების პოლიტიკის პრობლემაა პირველ რიგში.
ანუ მათი მიმართებით იცით რა არის გძნობა? იყოს ამას ყველა გეტყვით, ნებისმიერ სოფელში რო ჩაკვიდეთ, არის გძნობა ამბიცია რაღაც სახელმწიფო შენების. აი ეს ხო თითქოს რაღაც არის ესეთი ნათქვამი არა, რაღაც პოეტურივი. არ არის ეს პოეტი, ეს არის აუცილებელი, ეს უნდა იგრძნობოდეს, ეს უნდა იგრძნობოდეს. რა უნდა გააკეთოს? აი მაგალითად, ხელისუფლება მინისტრის რო შექმნას ოპტიმიストური დაწყობა, გადაწყვიტა რომ ჩამოიყვანოს ვარსკვლავები, მომღერლები და მოაწყოს კონცერტები. ამის გამო კიდე უფრო მეტი კრიტიკა მიიღო და უშენ. რა ხერხებია? იმისთვის რომ ოპტიმიზმი გაუჩინო ადამიანს და თან თან ოპტიმიზმი ჩამოყანით, ოპტიმიზმი არ ხდება. მე ეს ხო გეუბნები, საჭიროა პირველ რიგში გქონდეს აი ამბიცია ახალი ქვეყნის შენების. ქვეყნის შენები ეს უნდა იგრძნობოდეს, უნდა იყოს რაღაც ხედვა ერთიან, რომელსაც ექვემდებარება ყველაფერი. ეს ახლა ასე ადვილი განსახორციელებელი არ არის, თუ ეს ხედვა არ აქვს. და თუ შენ ხარ, იმიტომ რომ ან უბრალოდ რუტინას მიყვე, და ძალიან ხშირია ხელისუფლების პირველში, მე შემსწრევა რა მისი არაერთხელ, უბრალოდ მიყვება ადამიანი რუტინას და რა აქვს სხვა არაფერი. ანუ ზოგი მოდის, იმიტომ რომ უბრალოდ კარგად იცხოვროს, ეს თვლის რომ ჯილდო მიიღო. თანამდებობა მიიღო, ეხლა წავა საზღვარგარეთ, რაღაცა кай ხელფასი ეკრება, მანქანა შარჯდება, რაღაც ნათესავს და ასაკებს, რაღაც ოფრაზე რომ ხდება რაღაც. რაღაცა სიტყვის და ნუ აი ამიტომ, ანუ აი ეს რომ აშენებ ქვეყანას, ეს არ ჩანდა, ეს როცა არ ჩანს. აი ეს არის ეს მომენტი, შეიძლება ჩვენი მაგალითად როდესაც ვიყავით რესპუბლიკური პარტიის სახელი ჩემზეა, თქვა რომ ჩვენი ძირითადად აი მოსამომავლო ხედვებშია ჩვენი განსხვავება სწორედ ქართული ოცნებისგან, იმიტომ რომ პრობლემა ქართული ოცნებისა და ეს აისახა სწორედ ამ კლუბებში. არის ის რომ ძალიან ბუნდოვანია მათი სამომავლო ხედვები რა უნდა და რა საპირებენ არიცი. ამიტომ ეხლებათ ადამიანს განცდა რომ აი რაღაცა მიშვებულია თითქოს პროცესი ვერ მართავენ პროცესს და პლუს კიდე არის ძალიან ისეთი ჩასაფრებული შეიძლება ითქვას ოპოზიცია ნაცმოძრაობის სახით რომელიც მუდმივად ესე იგი პრესში ყავს ხელისუფლება მუდმივად და პრესში ყავს არა მარტო იმით რომ მუდმივად რაღაცას ახსენებს რაც ოპოზიციის აუცილებელი თვისება არამედ ძალიან ბევრს ახსენებს კიდე მათივე მართლობას ანუ ბევრს ახსენება უკვე აი ახლა ესენი რომ მოვიდა რომ უბედურებას შევარდებით კიდემ და ყველას კარგად ახსოვს შეიძლება კიდე ეს აღრმავებს პესიმიზმს რომ ისე არ შეიძლება ხელისუფლების დასში ვერ ხედავენ სიმტკიცეს და იმუნარს რომ კარგად წაიყვანოს საქმე და ორი დასკვნა აი ამ კლევის მიხედვით შეიძლება რომ გაკეთდეს ეს ორი დასკვნა ერთი რომ წამყვანი თემა იქნება ეკონომიკა სოციალური სექტორი და დასახმება და წარმატება იქნება იმ პარტიას რომელიც ყველაზე მეტს და ყველაზე დამაჯერებლად იმპარატებს და მეორესაც გეტყვით, ეს არის ის, რომ არ არის ისეთი მნიშვნელოვანი საგარეო კურსი, ეს საკითხი გადაწყვეტილია. თითქოს არჩევანი პროდასალური, ეს არის ძალიან მყარი და ყველანაირი საფრთხეები და უშუალოდ რუსული ძალების გაძლიერებასთან დაკავშირებით გადაჭარბებული. არჩევნებს არასოდეს ხარ, მე შეიძლება ითქვას, რაც მე პროგრამებად დაწერილია, სხვადასხვა პოლიტიკაში რაც ვარ, ძალიან ბევრი პროგრამის შედგენაში ვიღია მონაწილეობა და მათ შორის არაერთ გამარჯვებული პოლიტიკური ძალის პროგრამაში, მაგრამ მათ შორის ქართული ოცნების პროგრამაში, მაგრამ ერთია პროგრამა არ იგებს არჩევნებს. პროგრამა ძალიან მნიშვნელოვანია. თავარია მე ეს პროგრამა შეასრულო, რაც ძალიან ხშირად. რა არის მესიჯი? არჩევნებს იგებს ემოციები, არჩევნებს იგებს ის, რომ ადამიანმა უნდა დაიჯეროს. როგორც 2012-ში დაიჯერა მაგალითად საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტურმა უმრავლესობამ, რომ პირველი ბიძინა ივანიშვილი იყო ის ადამიანი, ვინც დაიხსნიდა ქვეყანას სააკაშვილის რეჟიმისგან და ასევე დაიჯერა, რომ ის შექმნის სამუშაო ადგილი. ეს უნდა დაიჯეროს, რომ ვინ არის ის ხელისუფლების შემოი, რა თქმა უნდა, სამუშაო ადგილები იქნება მნიშვნელოვანი თემა. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი თემა იქნება ის, თუ ვინ იქნება კვალიფიციური ხელისუფლება, რომელიც წაიყვანს ქვეყანას ისე, რომ სამუშაო ადგილებსაც გააჩენს, ეკონომიკაც განვითარდება. ამ შემთხვევაში რესპუბლიკელები საქმე უფრო რთულად არის, იმიტომ რომ ეს არჩევნები არის სხვანაირი. ეს არჩევნები არ იქნება პოლარიზებული. ეს არჩევნები არ იქნება ერთიერთზე, როგორც იყო 2012 წელიან ძალიან ხშირად უფრო ადრინდელი არჩევნები, როდესაც ორი ძალა ეჯახებოდა ერთმანეთს. ხელისუფლება აქეთ, იქ ოპოზიცია. ასე არ იქნება, იქნება ფრაგმენტული. ეკონომიკა არის. ეკონომიკა ყველას თემაა, როდესაც ვლაპარაკობ საგარეო ორიენტაციას, ეს პირდაპირ არის დაკავშირებული ეკონომიკასთან, არა მარტო იმით, რომ თქვა ჩვენ ევროპის ბაზარი გვეხსნება. არამედ სწორედ ევროკავშირის ევროპული თამაშის წესების შემოტანისა საქართველოში. ჩვენ თუ გვინდა ევროპა, ჩვენს ევროპა არ არის მარტო ვიზა ლიბერალიზაცია, რაც თავისთავად ძალიან კარგია. ლიბერალიზაცია ქართულმა ოცნებამ აიღო ხელში, მაგრამ ძალიან კარგია. ეს არ არის მარტო ვიზა ლიბერალიზაცია ევროპა. ევროპა არის ასევე შენ ქვეყანაში რომ ევროპას აშენ. შენ ქვეყანაში რომ იგივე ურთიერთობები გაქვს, შრომითი ურთიერთობებიდან დაწყებული, ეკონომიკური ურთიერთობებიდან დაწყებული, საჯარო სამსახურის და დამთავრებული, ეს ქმნის სამუშაო ადგილებს. სამუშაო ადგილები არ იქნება სახელმწიფო
არ ქვის სამუშაო ადგილს. სამუშაო ადგილი ხო სახელმწიფოს მერიებში, სამინისტროებში და სახელმწიფო ასე ვთქვათ უწყებებში შეზღუდულია ძალიან. რამდენი ადამიანს არ უნდა გაწოლ ჩვენთან რა ხდება, როგორც ეს მოეთ პოლიტიკური ძალა გაუშვებს იქიდან თანამშრომლებს მოიყვანს თავისას. მერე მოა მეორე ის იმად გაუშვებს თავისას მოიყვანს. ეს არის დასამთავრებელი ერთხელ 60. ეს დაპირება იდო 2012 წელს ჩაწერილი, მაგრამ ვერ მივიდა ბოლომდე. ბოლომდე ვერ მივიდა. მიღებულია კანონის საჯარო სამსახურის შესახებ, მაგრამ წინარე ნაბიჯი გადასადგმელი სრული დეპოლიტიზირება უნდა მოხდეს ამის. მაგრამ მეორე მხრივ არ არის ის, რითაც სამუშაო ადგილები შეიქმნება და მოსახლეობა შეიქმნება, გამცდა რამდენი ვინც არ უნდა დაასაქმოს სახელმწიფო უწყებებში, რომ დასაქმების პრობლემა გადაიჭრა. კერძო სექტორმა უნდა შექმნას ბიზნესი, მაშინ უნდა შექმნას სამუშაო ადგილები და ძირითადად ეს ხდება თემ სოფლიოში, საშუალო და წვრილი ბიზნესის ხელშეწყობით. აი ესეთი მოსაზრება მოვისმინეთ, რომ ხდება სამუშაო ადგილების ესეთი მოსაზრება მოვისმინეთ, რომ რუსული პროპაგანდა დამარცხდა და ის შედეგი იყო დაუშვათ ევრაზიულ კავშირში გაწევრიანების სრულთა რიცხვი არის ამის მაჩვენებელი. ნებაგი. შეიძლება ეს რუსული პროპაგანდა შეუძლებელი არ დამარცხდეს იმდენ რომ ერთ-ერთი არის საშილად უნიჭო და აპელირებს ტყუილებს მითებზე, ლეგენდებზე და არა რეალობაზე. რეალობას არ ყვეთ. ის გვაშინებს ევროპით, რომ ევროპა არის ქვეყანა, სადაც ადამიანებს რომელიც შემოდის ჩვენს ყოფილ პოსტსაბჭოთა სივრცეში, იმიტომ რომ გარყვნას ადამიანები რაღაცა გააფაქსიროს, გააფუჭოს, რაღაც დააკანონოს, რაღაც ერთგზიანი ქორწილება და ამით გადააგვაროს ერის გენოფონდი და აი ეს არის მათი პროპაგანდა. მეტ პროპაგანდა მათ არაა. ვერ მოიკიდა. ეს არალეალურია, ეს არ თქონდა ვერ მოიკიდებს, ვერაფერს, იმიტომ რომ ტყუილია, ყველაფერს დავიდავალიოთ. მეორე, ის ტყუილია, სულ ტყუილია. იქიდანაც ჩანს უბრალოდ ადამიანი ჯერეთი გაცილებით მეტი ადამიანია უკვე მათ შორის ქართველზე ევროპაში ნამყოფი. მათ შორის სამუშაოდ, მათ შორის გაჭირვების გამოს, მაგრამ ხო ხედავენ იქაურ სიტუაციას, რეალობას, იმ ურთიერთობებს, ეს ერთი. მერე იგივეა ვიზა ლიბერალიზაცია. ვიზა ლიბერალიზაციამ გააჩინა იმედი, გინდა არ გინდა ასია ესა, რომ ან ევროკავშირში შესვლა არის რეალური, ანუ უვიზოდ მიმოსვლა, ეს სერიოზული ნაბიჯია წინ და ამან გააჩინა გარკვეული იმედები, რომ ქართველებს შეეძლებათ უკვე იყვნენ. ამიტომ ეხლა რუსული პროპაგანდა ვერ აჯობებს, ვინმე რეალობას ვერ აჯობებს, ტყუილით ვერ ჩაანაცვლებს სიმართლეს და ეხლა ის, რომ ევროპა და კეთილდღეობა ქართველი კაცისთვის ჯერ კიდევ არის ერთი და იგივე, იმიტომ რომ ევროპაში ნამდვილად ცხოვრების მაღალი დონეა და ეს ბევრს უკვე საკუთარი თვალით აქვს დანახი. ძალიან ბევრი ოჯახი არის ჩვენთან, რომელსაც ინახავს სწორედ ევროპაში წასული ადამიანები, რომლებიც ეს საუკეთესო პროპაგანდა ალბათ. რას ელოდებით ორ დღეში, ორ სამ დღეში უკვე პარტიული შედეგები იქნება? იქნება თუ არა ცალკე რესპუბლიკური პარტია ასახული, იმიტომ რომ ეს მაინც თებერვლის და მარტის პირველი ნახევრის კვლევა. სამწუხაროდ ვერ იქნება, ამიტომ ჩვენ ამას არ ველოდებით, ჩვენ ვერ ვიქნებით იქ ცალკე ასახული და ვიქნებით ალბათ ზრების შიგნით. თუმცა ჩვენ გვაქვს ჩვენი კვლევებიც, რაღაცა გარკვეული სურათი გვაქვს. დაახლოებით რა პროცენტია? მას ახლა ვერ მოგახსენებთ, მაინც ეს არის შედა ის ბარიერის გადამლახვავი პროცენტია. არა, ბარიერის გადამლახვაზე ჩვენ გვაქვს აბსოლუტურად, გვაქვს კაცთა იმის და კაცთა კიდე წმენა და ქუჯერა და ამაზე ვიმუშავოთ სოლიდურად, ვიყოთ პარლამენტში წარმოდგენილი. დინამიკა ჩვენ თუ გადავხედავთ არჩევნების პერიოდს, ვთქვათ 2013 12 წელს არჩევნები ხედველობაში მიღებას აზრი არ აქვს, ეს ძალიან სპეციფიური არჩევნები იყო. 2013 საპრეზიდენტო არჩევნები ავიღოთ და 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნები, რომლებიც უკვე ყველა საღიარებით არც ერთი არ იყო გაყალბებული და ჩატარდა წესიერად. Ну აქ არის რომ ქართულ ოცნებას აქვს სერიოზული კლება. ძალიან სერიოზული კლება აქვს. 2013 წელს მარგველაშვილს ხმამიცა თუ არ ვწები 1,100,000 მეტმა. დაახლოებით რა ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ 400,000 ნაკლებით ხმა უკვე 2014 წელში ქართული ოცნებისთვის 400,000 დააკდა. იგივე ნაციონალურ მოძრაობას თუ შევადარებთ, მათაც დააკდათ, მაგრამ გაცილებით ნაკლები, დაახლოებით 40,000-ამდე, ანუ 300,000 აქვთ. ბოლოს 2014 წელს ახლა ქონდა 700,000 დაახლოებით, ცოტა მეტი ქართულ ოცნებას. ეხლა პლადროდ აქცეული იყო ქვეყანა, ეხლა 700,000 ვერ გაქრება, ხო რაღაცა კლება ექნება. რამდენი თქნება კლება არ ვიცი, არის დაგვანახებს არის სწორედ აი 2 წლის შემდეგ 2016-ში არჩევნები, მაგრამ ეს ხები ხო არსად არწავა. ჩვენი მიზანი ამ შემთხვევაში რესპუბლიკური პარტიის იქნება, რომ ის ძალიან დიდი პროცენტი, რომელსაც არც ქართული ოცნება უნდა გადაუწყვეტელი. აი იქ ვიპოვოთ ჩვენი ამორჩეველი და წარმატებებს ვისურვებთ. აა ნახოთ პარტიული კვლევის შედეგები როგორი დაიდება ორ დღეში, ესეც საინტერესოა შეფასებები და რესპუბლიკელებსაც ბუნებრივია მოუსმენთ ამ თემაზე. ასეთი იყო დღეს მაესტროს ფაქტორი დავით ზურაბიშვილი, რესპუბლიკელების ერთ-ერთი ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის ბოლოს სტუმარი. მადლობთ რომ გვიყურეთ, გემშვიდობებით ნახვამდის.